მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ასეთ თემაზე. მომავლის გეგმები, რომელ სფეროში, რომელ საკითხში გაგიმართლებთ? ტაროს პროგნოზი, ნახოთ აბა. რომელ საკითხში გაგიმართლებთ მომავლის გეგმები თქვენ? ჯერ პირველ რიგში შევხედოთ თქვენი ენერგეტიკა, თქვენი ხალისი, თქვენი მენტალური მდგომარეობა მაინტერესებს და შევეკითხოთ ეს. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. თქვენ, ვინც მიყურებთ ეხლა, დიდი ალბათობით თქვენთვის იქნება ეს ვიდეო, იმიტომ რომ თქვენ ამოირჩიეთ ეს ვიდეო აი ამ დასათაურებით. ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას. ამოვარდა ესეთი არკანი, რომელიც ჩქარობს ორი ადამიანის ურთიერთობა, შეხვედრა. შეხვედრა, სასიყვარულო შეხვედრა. შეიძლება ეს იყოს ახალი ნაცნობობა, ან შეიძლება იყოს შერიგება, ან იცით რა არის, აი ესეთი რომანტიული ურთიერთობა ჩანს. სასიყვარულო ურთიერთობა, სასიყვარულო სიახლოვე. მომავლის გეგმები. პირველი გეგმა. პირად საკითხებთან დაკავშირებით, კონკრეტულ პიროვნებასთან, მოდით ასე შევეკითხოთ. კონკრეტულ პიროვნებასთან თქვენი გეგმები და ამ გეგმების განხორციელება, ვნახოთ აბა, როგორ ხედავს ტარო. კონკრეტულ პიროვნებასთან მიმართებაში თქვენი გეგმების განხორციელებას, როგორ ხედავს ტარო. ნახეთ? აი. თქვენი გეგმების განხორციელება, როგორ ხედავთ? აი ასეთნაირად, ასეთ ინფორმაცია ამოვიდა თქვენთვის, რასაც გეგმავთ კონკრეტულ პიროვნებასთან. ხედავთ ხო მნიშვნელობას? სასიყვარულო ურთიერთობა, ეს არის ათიანის გულები, ქორწილი, ჯვრისწერა და ასე შემდეგ. დაოჯახება მოკლედ. თქვენი გეგმები დიდი ალბათობით რეალიზდება. შემდეგ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, ნახოთ აბა. თქვენი გეგმების რეალიზება კარიერა, ბიზნესი, ფინანსებთან დაკავშირებით. ეხლა ნახეთ, ეს ყველა ეს შეკითხვა ერთ პიროვნებაზე შეიძლება არ ახდეს და არ რეზონირდეს. ერთი შეკითხვა ერთზე რეზონირდება, მეორე შეკითხვა მეორეზე, მესამე შეკითხვა მესამეზე და ასე. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, გეგმები, თქვენი გეგმები ფინანსების სფეროში, ნახოთ აბა, როგორ გაამართლებს თქვენი გეგმები, თქვენი ჩანაფიქრი. ამას შეხედეთ. დიდი თანხის მოგება. ნუ ეს ლადარიაში მოგებას კი არ გულისხმობ, თუმცა არც ის არ არის გამორიცხული. ფინანსური წარმატება, კარიერული წარმატება, გამარჯვება, ახალი სამსახური. შეიძლება იყოს დაწინაურებაც. დაფინანსება, მხარდაჭერა, ფინანსური მხარდაჭერა. აი ყველაფერი, რაც მოიაზრება აი ამ ფინანსურ კეთილდღეობაში, მატერიალური კეთილდღეობა ჩანს. თქვენი გეგმები, რომელიც მატერიალიზდება აი ამ ინფორმაციის მიხედვით. შემდეგ, ნახოთ აბა, ჯანმრთელობა. როგორ ხედავს ჯანმრთელობას? თქვენი გეგმები, მომავლის გეგმები ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. მომავლის გეგმები ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. როგორ ხედავს ტარო? ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. ეს რა არის, ნახოთ აბა. შვიდიანის მონეტები. შვენიერი, შვენიერი საქმიანი, საქმიან ხასიათზე ხართ, შემართების, აი ესეთი ფინანსური საქმიანი დაინტერესებით. ადამიანს თუ რამე აწუხებს, იმას არც აინტერესებს ფინანსური საკითხები, არაფერი არ აინტერესებს, თავარია ჯანმრთელობა. როცა ჯანმრთელი ხარ, ყველაფერი გაინტერესებს მერე. აქ ჩანს თქვენი ჯანმრთელობა, მშვენიერი, კარგი. შემდეგ, ვისაც აინტერესებს მაგალითად ევროპაში წასვლა, ემიგრაციაში წასვლა, თქვენი გეგმები ემიგრაციასთან, ემიგრაციაში წასვლასთან დაკავშირებით, თქვენი გეგმები, აბა ვნახოთ. თქვენი გეგმები ემიგრაციაში წასვლასთან დაკავშირებით.
შეხედეთ, ნახეთ, როგორი კარტები ამოდის. წარმატებაზე წარმატება, კი ბატონო. ევროპაში თქვენ აისრულებთ თქვენს ჩანაფიქრს. მოაგროვებთ იმდენ თანხას, რამდენიც არის საკმარისი თქვენი ოცნების ასასრულებლად. ვინც ახლა ამ ინფორმაციას ისმენს, მათზე რეზონირდება ეს და მათზე ახდება. დიდი ალბათობით. იმიტომ რომ თქვენ ხართ, ვინ გამოირჩიეთ ეს ვიდეო. ხო შეიძლება და სხვა მოგერჩიეთ, მაგრამ თქვენ კონკრეტულად ამ ვიდეოს უყურებთ ახლა. ვიდეო აქტუალურია ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას. დღეს, ხვალ, ერთი კვირის მერე, ერთი თვის მერე, ერთი წლის მერე და ყოველთვის. სანამ იარსებებს ჩვენი არხი. სანამ იქნება. შემდეგი შეკითხვა. კონკრეტული პიროვნების შემორიგება. ნახოთ აბა. კონკრეტული პიროვნების შემორიგება. ნახოთ. თქვენი ჩანაფიქრი ამ შემორიგებასთან დაკავშირებით. როგორ ხედავს ტარო? რა ხდება აქ? ნახეთ. ნახე როგორი კონფლიქტური სიტუაცია ჩანს, ხედავთ? თქვენ და ის. ორი ადამიანის კონფლიქტური ურთიერთობა. აბა ნახოთ მეორე. რომელიღაც ამხარე არღებულობს ამ შერიგებას, რომელიღაც ამხარე. აბა ნახოთ მეორე არკანი მივუდოთ. შერიგება. რომელიღაცას უნდა ეს შერიგება მოხდეს, შეიძლება თქვენ იყოთ, ან შეიძლება ის. რომელიღაცას უნდა. აბა პერსპექტივა ამ შერიგების. პერსპექტივა ამ შერიგების. შეგარიგებთ საერთო საქმე. თუ შეყვარებულებზე ვეკითხებით აი ამ შეკითხვას. მაშინ შეგარიგებთ გრძნობა, სიყვარული. ხოლო თუ მაგათ თქვენი მეგობარია, მაშინ შეგარიგებთ საერთო საქმე. რაღაც საერთო საქმე. შემდეგ ნახოთ აბა ოჯახის შენარჩუნების პერსპექტივა, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი. ოჯახის შენარჩუნების პერსპექტივა. ნახეთ, ცხრიანის თასები. ცხრიანის თასები ნიშნავს სწორედაც, რომ შენარჩუნდება ოჯახი. აქ ისეთი სიტუაცია, ნახეთ, აი როგორი დაივიწყებთ ყველაფერ წენას და ნუ ოჯახია. ოჯახია. ოჯახის შენარჩუნება ჩანს აქ. შემდეგ ისეთი გავრცელებული შეკითხვა. აბა ეხლა უნდა მოვიფიქრო ესეთი გავრცელებული შეკითხვა, რასაც ძირითადად მეკითხებიან ხოლმე. მისი ნაბიჯები. ნახოთ აბა, მისი ნაბიჯები. ესე იგი, ჩვენ საუბრობთ მომავლის გეგმებზე, რომელ საკითხში გაგიმართლებთ. ტაროს პროგნოზი. მისი ნაბიჯები, აბა ნახოთ. თქვენი გეგმები მასთან მიმართებაში, მისი ნაბიჯები. ხო გინდათ მან გადმოდგას თქვენგენ ნაბიჯები? აბა ნახოთ, გადმოდგას. ნახოთ აბა, შევხედოთ. მისი ნაბიჯები. ეს არის შვიდიანის კვერთხები. შვიდიანის კვერთხები იქნება მისი ნაბიჯები თქვენგენ გადმოდგმული. კი ბატონო. აბა მისი გრძნობები თქვენს მიმართ ნახოთ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. შუა დღისას მოხდება თქვენი შეხვედრა. კი ბატონო. ეხლა შევეკითხოთ აბა. წარსული წარმატება თუ დაბრუნდება ისევ. წარმატება, რომელიც ოდესღაც ჰქონდათ. და ამ წარმატების დაბრუნების პერსპექტივა. აბა ნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა, რომ დაბრუნდეს თქვენ ცხოვრებაში ეს თქვენი წარსული წარმატება, რომელიც ძალიან გენატრებათ. აბა ნახოთ. წარსული წარმატების დაბრუნება. მიეკრო არკანი და რა არის ეს?
და კონკრეტულად ეს მინდა რომ ამოვიღო. აი ეს წარსული წარმატება. სამწუხაროდ რაღაცა პერიოდი უნდა გავიდეს კიდევ. უნდა გავიდეს, რომ ეს წარმატება დაგიბრუნდეთ. ან შეიძლება ზუსტად ესეთი წარმატება არ დაბრუნდეს, მაგრამ სხვანაირი სახით. სხვანაირი სახით ზუსტად აი ისეთი აღარ იქნება. აღარ იქნება. ეს იყო თქვენი გამოცდა. აი ეს წარმატება როცა ქონდათ, ეს იყო თქვენი გამოცდა სამყაროდან, რომელიც სამწუხაროდ თქვენ ვერ ჩააბარეთ. აბა ვნახოთ პერსპექტივა. კიდევ მეორე არკანს მივუდებ ამას. მეორე არკანი. იცით როგორი პერიოდი იქნება თქვენ ცხოვრებაში? Ну ჩავარდნებით, აი ხან რომ ამოისუნთქავთ, ხან რომ ისე უკმაყოფილო, არასტაბილური და ცოტა დამღლელი. მოკლედ ის წარმატება რო იყო, ასეთი წარმატება იშვიათად ეძლევა ადამიანს. თქვენ რაღაცა შანსი ვერ გამოიყენეთ. შემდეგი შეკითხვა, გავრცელებული შეკითხვა, ახლა რასაც მისმენენ ხოლმე შემკითხველები, აბა მისვამე. შემკითხველები რა არის? ეს არის გაგიმართლებთ ოჯახში. ახლაც დაოჯახებულები მაგალითად, ხო? გაგიმართლებთ, აბა ნახოთ. გაგიმართლებთ ოჯახში. ახალ დაქორწინებულებისთვის. აბა ნახოთ. იქნება კონფლიქტიც და იქნება შერიგებაც. Ну, როგორც ხდება ოჯახში. ისე მაინც არ გაჩვენებთ ამ არგანს, რომ არ დაპროგრამდეთ. თქვენ მაინც ეცადეთ, რომ ყველაფერი კარგად იყოს, ხო? მაინც ისე ჩვენზეა დამოკიდებული ჩვენი ცხოვრება და ჩვენი ურთიერთობაც ყველაფერი. სადაც არის სიყვარული, ყველაფერი არის დაძლევადი, ყველანაირი უსიამოვნება. მთავარია იყოს სიყვარული თქვენ შორის. კიდევ რა შეიძლება შევეკითხო? რა შეიძლება კიდევ შევეკითხო? სოციუმში თქვენი ურთიერთობა, მაგალითად, აი საზოგადოება თქვენთან დაკავშირებით, როგორ არის ხალხი განწყობილი თქვენს მიმართ? აბა ვნახოთ. როგორ არის ხალხი განწყობილი თქვენს მიმართ? ძალიან კარგად. მეგობრულად და მშვიდობიანად. კიდევ ბევრს აინტერესებს, მაგალითად, მაგიური ზეგავლენის ქვეშ ხომ არ არის? აბა ვნახოთ, შევეკითხოთ. მაგიური ზეგავლენის ქვეშ ხომ არ ხართ? ხომ არ იმყოფებით? აბა ნახოთ. მაგიური ზეგავლენის ქვეშ არა. თქვენ ეხლა ვინც მიყურებთ, თქვენ არ გაქვთ მაგიური ზეგავლენა გაკეთებული. მაგიური რაღაცა ჯადო და რაღაცა ისეთი რაღაცები. და კიდევ არის გავრცელებული ასეთი შეკითხვა. რატომ არ მიმართლებს? აი ესე. მოდი ვნახოთ, აბა შევეკითხოთ, როგორ ხედავს ამას? დარო, რატომ არ გიმართლებთ? ცოტა გადავუხვიეთ ძირითად თემას, მომავლის გეგმები, რომელ საკითხში გაგიმართლებთ. ხო, რატომ არ გიმართლებთ? აბა ნახოთ. რატომ არ გიმართლებთ? როგორ ხედავს თან აი ამ გამართლებას? შენივრად კარგად გიმართლებთ, აი აქ ხედავს, რომ თქვენ ხართ საქმიანი ადამიანი, სერიოზული ადამიანი, საქმეშიც გიმართლებთ და პირად საკითხებშიც გიმართლებთ, აი. აი ნახეთ. ხოლო რაც შეეხება ჩვენს ძირითად თემას, მომავლის გეგმები, რომელ საკითხში გაგიმართლებთ, აბა ვნახოთ. და რა პერიოდში? აი ეხლა ეს ხატა აქვს. რა პერიოდში გაგიმართლებთ? აბა ნახოთ. რა პერიოდში გაგიმართლებთ? ამ დასტას აქვს ეს ინფორმაცია, აქედან იკითხება პერიოდები. მალე ველოდები ისეთი დასტის ჩამოსვლას, რომელიც დაგვეხმარება იცით რის გაგებაში, რაღაცა მოვლენა რამდენად ახლოს ასრულდება, რამდენად ახლოსაა მისი ასრულება. ან თუ საერთოდ ასრულდება, გესმით? აი რაღაც ესეთი დასტა ჩამომდის. ტარო რაიდერია სხვათაშორის ისიც. უბრალოდ არის მრგვალი, აი ესეთი. და ძალიან საინტერესო. ესე რომ დარჩით ჩემს არხზე. გამოიწერეთ ჩემი არხი და ეს სურპრიზები გელოდებათ. ესე იგი, რა შეკითხავთ თქვით?
ხო, მაგიური ზეგავლენის ქვეშ ხო? რამდენად იმყოფებით მაგიური ზეგავლენის? თუ არა, არა. გამართლება ზოგადად, ზოგადად მომავლის გეგმები და ზოგადად გამართლება. ზოგადად გამართლება თქვენი, თქვენთვის. მომავალში. მომავალში თქვენ გიმართლებთ ურთიერთობებში. შერიგება ჩანს. განახლება ჩანს ურთიერთობის. რეაბილიტაცია, რეანიმაცია თუნდაც. საქმიანი ურთიერთობები ჩანს. მრგვალი მაგიდის ირგვლივ. ძალიან კარგი. სასიამოვნო საქმიანი საუბრებით. აგრეთვე, არ ვიცი, ეს ბანკია თუ რაღაც სახელმწიფო სტრუქტურა. აი ამ სახელმწიფო სტრუქტურიდან გაქვთ რაღაცა მხარდაჭერა, დიდი მხარდაჭერა. შეიძლება ეს იყოს კონკრეტული ადამიანი, ინვესტორი ან დამფინანსებელი, რა ქვია, დამფინანსებელს. ხო, მოკლედ ფინანსურად თქვენ გიმართლებთ. და ეხლა ვნახოთ მომავლის გეგმები, რამდენ ხანში ასრულდება ის თქვენი ჩანაფიქრი. თქვენი ჩანაფიქრი რამდენ ხანში ასრულდება? მიახლოებით. რამდენ ხანში ასრულდება თქვენი ჩანაფიქრი, ვნახოთ. ესე იგი, ამოვიდა ზაფხულის პერიოდი. 4. 4 პერიოდი, ან 4 რიცხვი, ან 4 დღე, ან 4 კვირა. ზაფხულში, აი ეხლა ზაფხულში ხდება აი ამისი თქვენი გეგმების ასრულება. ხო, აი ასეთი ინფორმაცია მივიღეთ. მოდით პირად საკითხებთან დაკავშირებით თქვენი ჩანაფიქრის ასრულება, აბა ნახოთ რა პერიოდში აღისრულდება თქვენი ჩანაფიქრი პირად საკითხებთან დაკავშირებით. თქვენი ჩანაფიქრი პირად საკითხებთან დაკავშირებით, აბა ნახოთ. და ამოვიდა, ნახეთ ეს. ამოვიდა ეს და დაიმახსოვრეთ 10 პერიოდი, 10 რიცხვი. 10 რიცხვი, მაგრამ გაზაფხული რომ ამოვიდა. გაზაფხული, ეს არ არის ზაფხული, გაზაფხული. სავარაუდოდ, სავარაუდოდ კიდევ რამდენიმე თვე ივლით ასე და გაზაფხულის პერიოდში გაზაფხული, გაზაფხულზე მოკლედ მოხდება თქვენი ქორწილი. თქვენი ბედნიერება. სადღაც 10 რიცხვისთვის ალბათ. ან და გაზაფხულზე აი 10 დღეში გაზაფხული ხო დაიწყება მარტი, აპრილი, მაისი, ხო? მარტიდან გადათვალეთ 10 დღე მაგათ, აი ესე. ან და 10 კვირა, რაღაც აი 10 პერიოდი დაიმახსოვრეთ. ოღონდ გაზაფხულზე მოხდება აი ეს თქვენი ჩანაფიქრი პირად საკითხებთან დაკავშირებით. კარგი, შემოკარგებო, მეგონი ბევრნაირი შეკითხვა გავარჩიეთ და პროგნოზიც შვენიერი იყო უმეტეს შემთხვევაში. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება და აწკაპეთ ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. ეს მადლიერება აუცილებელია ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც პერსონალურად ტაროს კარტის გარსლა მოგესურვებათ, დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში. ჩემი ტელეფონის ნომერია 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დავსვათ შეკითხვები. და კონკრეტულად იმ შეკითხებზე გაიგებთ ინფორმაციას. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული ანუ შეიარაღებული. როდის როგორ მოიქცეთ? რატომ? რისთვის? სად არ წახვიდეთ? რატო წახვიდეთ? არ უნდა წახვიდეთ და ასე შემდეგ. ამაზე მიიღებთ თქვენ რჩევებს ტაროსაგან. თუმცა ამ ყველაფერზე თქვენში არის უკვე პასუხები. უბრალოდ ქვეცნობიერი დონეზე არის დალექილი და აი ამ ყველაფრის ამ ინფორმაციის გაგებაში გვეხმარება ტარო. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ კიდევ ერთხელ. გეუბნებით მადლობას. გიხდით მადლობას. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა. მომავალ შეხვედრაზე.